სამხრეთ კორეაში არის ტექნოლოგიური არჩევნები, ძალიან ბევრ ეტაპზე საარჩევნო პროცესის გამოიყენება ეს ტექნოლოგიები. საინტერესოა ისიც, რომ ჩვენ მქონდა საშუალებები კითხვები დაგვესვა საარჩევნო ადმინისტრაციისთვის, მოგვესმინა მათგან პასუხები საარჩევნო პროცესის ყველა დეტალზე. იქნება ეს ხმის მიცემის პროცედურა, ხმის დათვლის პროცედურა, როგორია COVID რეგულაციები ჯერ კიდევ უბნებზე, რა მოქმედებს, რა აღარ მოქმედებს და ასე შემდეგ. ჩვენ ვისარგებლეთ ყველა ამ შესაძლებლობით და ფაქტურად ამომწურავი ინფორმაცია მივიღეთ ჩვენი კოლეგებისგან. ორი დღის წინ გაიმართა ინდოეთის რამოდენიმე შტატში წარმომადგენლობითი ორგანოების არჩევნები, ხოლო დღეს იმართება სამხრეთ კორეის საპრეზიდენტო არჩევნები. ცენტრალური საარჩევნო კომისია გამომდინარე COVID რეგულაციებიდან დისტანციურ რეჟიმში ვაკვირდებით ამ არჩევნებს. ორივე ეს არჩევნები ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესოა, ვინაიდან როგორც ინდოეთი, ასევე სამხრეთ კორეა აქტიურად იყენებს საარჩევნო პროცესში საარჩევნო ტექნოლოგიებს. Da, vina idan საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიის გაცხადებულ მიზანს წარმოადგენს საარჩევნო ტექნოლოგიების მაქსიმალურად დანერგვა ქართულ რეალობაში და ამ შუალედურ არჩევნებზე, რომელიც 2 აპრილს გაიმართება, ასევე ხდება სხვადასხვა ელექტრონული ტექნოლოგიური საშუალებების საპილოტე რეჟიმში გატესტვა მათი სამომავლო დანერგვის მიზნით. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესო იყო თუ რა ტექნოლოგიური სიახლეებია მოგეხსენებათ კორეა განსაკუთრებით ერთ-ერთი ფლაგმანი ქვეყანა მსოფლიოს მასშტაბით ტექნოლოგიურ სფეროში.